Samouzqeblo kompaniya Rustaviori xelisuflebas zetsolis morig mtsdelobashi adanashaulebs. Sakme ekheba kompaniis 9%-iani tsilis mplobelis Nino Nijaradzis sasamartlo sarchels, romlis migmats arxis khelmzghoneloba kartuli otsnebis interesebs khedavs. Nika Gvaramia varaudobs, rom xelisufleba Rustavioridan mis chamoshorebas akhla amgzit tsilobs. Nino Nijaradze itkhobs kompensatsias Dagrovil gadasakhadebis sakhit itkhobs chem gadas khametsileebis gan itkhobs 2015 tsels titot rogorc amobs tankrali 10 millioni lari sakhametsos katibebis sakhlisgan ara chvengan ertad-erti tsqaro romelis amaze saubrobs 2015 tsels es ipo kakhabekhaulo da misi komisia suli absurdia ertad-erti millioni ara tankrala magram amas itkhobs Nino Nijaradzis advokati ambobs, rom sarcheli saphudzveli televiziis khelmzghonelebis mkhridan miqebuli randomime gadatsqotileba gaxta. Mat shoris isit, rom 2015 tsels Nino Nijaradzes gardatsvlili meuglis Rustavioris qopili direktoris Gogi Gegeshidzis partnyorebma kutsneli tsilebis gasqvisebis sashualeba ar mises. Nijaradze zianis anazghaurebas moitkhovs, tankha 28 millioni laria. Sarcheli ari mimartuli Rustavioris direktoris da misi majoritari, anu didi tsilis mplobeli partnerobis tsinaamdeg da sarchelshi motkhovilia im ziani sanazghaureba romelis am adamianebis am menedžmentis jgupis mokmedebit miadga Nino Nijaradzes da samouzqeblo kompaniya Rustavioris shemosavlebis samsakhuridan chventvis tsnobilia da ofitsialot koks es dokumenti miqebuli Rustavioris khemzghoneli ari khde sabiudzhetu davalianebebs am tsifrma sakmaud solidur tankhas miagtsia da es kompaniistvis damazianebelia იმ თვალსაზრისით რომ თანხის გადაუხდელობის შემთხვევაში ბიუჯეტის სავალდებულებს როცაა საუბარი მას ერიცხება საურავი Rustavioriში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით განცხადება გაავრცელა 12-მა არასამთავრობო ორგანიზაციამ. მესამე სექტორს სასამართლო დავის წამოწყების თარიღი კითხვებს უჩენს. განცხადებაში ნათქვამია, რომ პლურალისტური მედია გარემო შენარჩუნებისთვის კრიტიკული მედია პლატფორმის არსებობა მნიშვნელოვანია. რა თქმა უნდა, თამადეს საკითხი ჯერ კიდევ გასარკვევია, უშუალოდ 9%-ის მფლობელი რას ითხოს და რატომ, მაგრამ სამწუხაროდ მე მეჩვენება, რომ ეს არის ყველაფერი წინაპირობა 2020 წლის არჩევნებისა, სადაც ხელისუფლება ცდილობს მაქსიმალურად გააკონტროლოს მედია. ცხადია, კითხვები არის იმასთან დაკავშირებით, რომ რატომ გაახსენდა აი ეს პრობლემები და რატომ გაუჭდა ზოგადად კითხვები 9%-ის წილის მფლობელს ახლა, მაშინ როდესაც შეიძლებოდა მას არჩევნები про адрес შეეტანა და ამიტომ ზუსტად რა თქმა უნდა ეს არის სენსიტიური საკითხი ამიტომ კიდევ ერთხელ ვამბობ ჩვენ ამ პროცესს დავაკვირდებით ბრალდება მართველი გუნდისთვის მიუღებელია ქართული ოცნების ლიდერები ამბობენ რომ მათი მართველობის პირობებში მედია თავისუფალია და სიტყვის თავისუფლებაც დაცული თუმცა საპარლამენტო ოპოზიცია ფიქრობს რომ ქართული ოცნება კრიტიკულად განწყობილი ტელევიზიის გაჩუმებას ცდილობს სწორედ ამიტომ უნდათ რომ შენარჩუნებულიყო აი ეს კლანური და მართული სასამართლო რომ შემდეგ მსგავსი ხელისუფლებისათვის საჩისოსო აუცილებელი ამ შემთხვევაში ვამბობ გაკოტრებული ხელისუფლების ძალაუფლების შენარჩუნებისათვის აუცილებელი გადაწყვეტილებები შემდეგ მისულიყო სასამართლომ ეს არის პირდაპირ ივანიშვილის დავალება რომ არჩენებამდე გააჩერონ რუსთავიორი. ივანიშვილი საქართველოს თემას უნდა რომ თავისუფალი მედია საქართველოში გააჩუმოს და აქ ხედავს ყველაზე დიდ პრობლემას და ამიტომ ყველანი ერთად უნდა დავდგეთ აქ ვისაც გვინდა რომ ეს ქვეყანა იყოს დემოკრატიული და წავიდეს წინ და არ გახდეს ივანიშვილის პირდაპირ დავალებების შემსრულებელი. მე ვეუხედავ ამის პრობლემას რომ საქართველოში ვინმეს უდავდეს პირიქით ჩვენ გვაქვს ზე დემოკრატია და ზე თავისუფლება. დემოკრატიულ ქვეყანაში იქნება 100 სხვადასხვაობა, იქნება ადამიანები, ვისაც კონკრეტულ თემებზე ექნება სხვადასხვა მოსაზრებები, როგორც ეს არის მართულ პარტიაშიც. ჩვენ გუნჩიც არის კონკრეტული საკითხები, გუნდის წევრებს სხვადასხვა მოსაზრებები აქვს. შევაფასებ როგორც მორიგ სცენარს რუსთავიორის მხრიდან რომ წარმოაჩინოს, რომ თითქოს რაღაცა შეტევას აქვს ადგილი, მაშინ როდესაც ჩვენ უბრალოდ ვხედავთ, რომ მიხედავთ იმისა, რომ რუსთავიორი არაერთხელ ანონსებს რაღაც შეტევას რუსთავიორზე, მაგრამ ამავე პერიოდის განმავლობაში რუსთავს აქვს შეუზღუდავი საშუალება გამოხატოს საკუთარი აზრი და მეცაც გეტყვით, რომ ამ აზრის გამოხატვა ცდება ყოველგვარ ეთიკურ, მორალურ და ზნეობრივ ნორმებს. გვარამიამ ახალი სარჩელის შესახებ საზოგადოებას გუშინ ამცნო და თქვა რომ არხი მუშაობის საგანგებო რეჟიმზე გადადის.